interessant und wichtig sein. Wir sind der Ihrer Erfahrung, richtigen Partner, auch von richtiger Position für das Schulhaus. Wir freuen uns natürlich, dass Achere gesehen hat. Das kann man sehr gut einfließen lassen. Das ist tolle Management, das kann auch zur Verfügung stellen können. Ჩანდაცვა მინისტრო მუშაობას იწყებს გერმანულ პარტნიორებთან, ვინც დაგვეხმარება ქვეყანაში დაინერგოს კატექიო სტანდარტები, რაც ნიშნავს თანამშრომლობას გამჭვირვალობისა და ხარისხის გაუმჯობესებისთვის ჩანდაცვის სისტემაში. რა თქმა უნდა, ეს თითოეულ ჰოსპიტალს მისცემს იმის საშუალებას, რომ უკეთ გაეცნობიეროს რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს იმისთვის, რომ მისი მომსახურება ჩაითვალოს და იყოს მაღალი ხარისხის, რაც გაუმჯობესებს პაციენტის უსაფრთხოებას და მოგცემს გარანტიას კარგი კლინიკური გამოსავლის. მოხარულები ვართ, რომ ეს შეხვედრა გაიმართა. მინისტრთან სამომავლო პროექტები განვიხილეთ, რომელიც საქართველოს სამედიცინო დაწესებულებებში პაციენტთა უსაფრთხოებასა და ხარისხის გაუმჯობესებას ეხება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეტი კლინიკა ჩაერთოს სერტიფიცირების პროგრამაში და მოახერხოს ამ პროცედურის გავლა. ჩვენი სერტიფიკატი პაციენტებს მისცემს იმის გარანტიას, რომ აღნიშნული დაწესებულება სანდოა და გერმანული სტანდარტების შესაბამისადაა შემოწმებული.